მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ნათელმხილველი თეოს სახელწოდებით, აი ესეთი. ნახეთ. აი ესეთი ლამაზი დასტა. Და საუბრობთ რა თემაზე? პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა. ვნახოთ აბა, მისი განზრახვა, მისი ფიქრები, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. Ვნახოთ, როგორ გაჩვენებთ ეს პიროვნება თავს, სინამდვილეში ვინ არის და იქნებ არც ტყუვდებით, ან იქნებ ტყუვდებით, ხო? ინფორმაცია ყველაფერზე, რაც უნდა იცოდეთ და რაც არიცით. Ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Ai თქვენ ახლა როგორ ხედავთ ამ სიტუაციაში? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენი იყოს ის ადამიანი, ვისთვისაც გაიშლება აი ახლა ტარო. Და თქვენთვის იყოს გამაფრთხილებელი აი ეს ინფორმაცია. Და იცით რა, რამდენადაც თქვენ ეს ინფორმაცია გაცოდინებათ, უკვე იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Კონკრეტული პიროვნება, რომელიც ტრიალებს თქვენ ცხოვრებაში. Და ცოტა არ იყოს გზნობაც გაგიჩნდათ. Ვნახოთ, აბა, ვინ არის ეს ადამიანი? Ვნახოთ. Ჯერ პირველ რიგში შევხედოთ სიტუაციას. Რა სიტუაციაში ტრიალებთ თქვენ? Შევხედოთ. Თქვენ ამ სიტუაციას აღიქვამთ, იცით როგორ? თითქოს აი რაღაც ბედნიერებასთან გაკავშირებთ აი ეს სიტუაცია. Თქვენს ბედნიერებას ხედავთ, თითქოს უკვე მომავალში ამას შეიგრძნობთ რაღაცნაირად, აი ვიზუალიზაციის პრინციპი თითქოს ამას გრძნობთ ინტუიციურად. Ვნახოთ, აბა, ხომ არ გალატობთ თქვენი ინტუიცია, იქნებ მართალიც არის. Ვნახოთ. თქვენ ცხოვრებაში არის ძალიან ისეთი მომენტი, იცით? აი სამართლიანობის არკანი ამოვიდა, როცა ძალიან დროულად, ძალიან სამართლიანად ხდება რაღაც. მოდით ვნახოთ, რა არის ეს რაღაც, რა ხდება. პიროვნება, ვინც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ან შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, რამდენთაც ეს ქალბატონებისთვის იშლება და ამიტომ აქ მამაკაცი ამოვიდა. მამაკაცი, რომელიც ტრიალებს აი ამ სიტუაციაში, არის შეუმდგარი, მინდა გითხრათ. რაც არ უნდა გეწყინოთ, ახლა ასეთია. ეს არის თასების პაჟი, რომელიც არის მოფლირტავე. თვითონაც ვერაცნობიერებს, უნდა სიყვარული, უნდა რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა, უნდა რომ უყვარდეს და უყვარდეთ. Ვერა ვუკრძალავთ ხომ ამ სიყვარულს, იმყოფება ოცნებებში, შეუმდგარი პიროვნებაა. მისთვის ეხლა აი ამ ასაკში მთავარია სიყვარული, უყვარდეს და უყვარდეთ. აბა ვნახოთ ერთი. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? ადამიანი, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და მისი განზრახვა, მისი ფიქრები, რა აქვს ჩაფიქრებული, ვინ არის და ასე შემდეგ. ნახეთ, ახლა თქვენ ჩანხათ აქ უკვე ქალბატონი გამოჩნდა კვერთხებთან ერთად. თქვენი ფიქრები ჩანს, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თუმცა ინტუიციურად გრძნობთ, რომ ეს პიროვნება არ არის სათქვენო, რომ ეს პიროვნება არ არის სერიოზული იმ ურთიერთობისთვის, რა ურთიერთობაც გინდათ თქვენ. თქვენ გინდათ უფრო სერიოზული ურთიერთობა. თქვენ ხართ ასაკით ცოტა უფროსი. ეს არის უფრო პატარა თქვენზე. თქვენ გინდათ სერიოზული ურთიერთობა, დამშვიდებული, დაწყნარებული, გაწონასწორებული სერიოზული ადამიანი. და მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის? აი სწორედ აფასებთ თქვენ ამ ურთიერთობას, იცით? იცით, რომ აი ესეთია, მოგწონთ მაინც, რომ ვიღაცას მოსწონხართ, ვიღაცას უყარხართ, წყალებში უყარხართ, იმიტომ რომ ეს სიყვარული არ არის ხანგრძლივი, ხო გესმით? იმიტომ ამობ. ხო, თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ და იყურებით წარსულში. რაღაც აი ნაბიჯს ვერ დგამთ, ხო? ძალიან კარგი, ნაბიჯს ვერ დგამთ, აი ამ რაღაცა თამამ ნაბიჯს. ვნახოთ, აბა, შევხედოთ ერთი. მისი აი ამ პიროვნების განზრახვა. ეს არის ოთხიანის კვერთხები. ამ ეტაპზე ამ ადამიანს უნდა თქვენთან ყოფნა. ძალიან ბედნიერად წარმოუდგენია თქვენთან ერთად ყოფნა. ოცნებებში დაფრინავს. მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა ამასობაში. თქვენ ეს პიროვნება გიყვარდებათ. გიყვარდებათ და იმდენად
გიღრმავდებათ აი ეს გრძნობა, სიყვარულის გრძნობა, რომ მერე უკვე რაღაცნაირად თითქოს აი ამ სიყვარულის მორევში შეიძლება აღმოჩნდეთ, იცით, რომ ვეღარ დააღწიოთ თავი. Და ეს იქნება ერთგვარი მახე. Da, amitom, ყოველთვის გირჩევთ, რომ ისე არ შეგიყვარდეთ ადამიანი, რომ თქვენს გონებაში სამოძრაო ადგილი აღარ ქონდეთ, და მთლიანად გამოჭედილი იყოს აი ამ სიყვარულით, ხო, ამ ერთი პიროვნების მიმართ ამ სიყვარულით. Ნახოთ, ახლა აქ ამოვიდა ტუზის მონეტები, რას გვეუბნება ეს ტუზის მონეტები. Დიახ, აი ამის პარალელურად ჩანს, რომ თქვენი სიყვარულის პარალელურად თქვენი ფინანსური მდგომარეობა არ მომწონს. თქვენი ფინანსური მდგომარეობა აკონტროლეთ აი ამ ფონზე. იმიტომ რომ იმხელა ენერგიას და იმხელა ყურადღებას უთმობთ თქვენ ამ პიროვნებას, აი ამ პიროვნებას, მინდა გითხრათ აი, ნახეთ. აი ამ პიროვნებას, ამ შეუმდგარ ადამიანს. Ну, შეძლო ამ ადამიანმა ყოველ შემთხვევაში, რა გინდა. შეძლო ამ პიროვნებამ რომ შეყვარებოდათ ის. Ხო. Amis paralelurat, თქვენ უნდა შეძლოთ ყურადღებ გაკონტროლება თქვენი ფინანსური მდგომარეობის. Წინააღმდეგ შემთხვევაში გექნებათ ფინანსური გარღვევა. Ამიტომ მიაქციეთ ამას ყურადღება. Იცით რა არის როგორი სიტუაცია, რაც მთავრდება სამყარო ყველა კარს ერთდროულად არ გვიკეთავს. Რაც მთავრდება, იქვე ჩანს გამოსავალიც აუცილებლად. Ვნახოთ ახლა ამ ფონზე რა ხდება ახლა თქვენთან. Პიროვნება, რომელიც ტრიალებს თქვენ ცხოვრებაში, მინდა გითხრათ, რომ რაღაცა ინტერესი აქვს, არ გეწყინოთ. Რაღაცა ინტერესი აქვს ახლა, ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება. თქვენ თვითონვე მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი. თქვენ გექნებათ უკვე ამაზე ეჭვები. Და თქვენ უკვე იცით ეს სიტუაცია. Ну იტყვით რომ აი ხა ტაროში ამოვიდა და ვაი არ მოხდეს და არ რეზონირდეს ჩემზე და არა, თქვენ უკვე ეს იცით უკვე წინასწარ და ეხლა იმიტომაც მიყურებთ რომ დასტური გჭირდება თქვენ ტაროსგან. Ეხლა ჩანს აქ ესეთი სიტუაცია. პიროვნება, რომელსაც მართლა მოსწონხართ. მართლა. Და აქ ჩანს თქვენი ფინანსური გარღვევა, რაც აუცილებლად უნდა გააკონტროლოთ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად ხართ ჩართული ამ სიყვარულის მორევში, რომ ყურადღების მიღმა გრჩებათ ეს ფინანსები. ამიტომ ფინანსები უნდა გააკონტროლოთ დროულად, რომ მერე არ დაგვიანდეს. შემდეგ აქ ჩანხართ თქვენ ოთხიანის მონეტებთან, ეს ჩანს პიროვნება, ქალბატონი, კმაყოფილი თავისი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ აი ამ გარღვევებით, აი ამ ფინანსური გარღვევებით შეშინებული. შეშინებული და უკვე ხელმომჭირნე. ხელმომჭირნეთ ხართ, ისე ხელგაშლილად ვეღარ ხართ უკვე რაღაცებს და რაღაცებს ვეღარ ისრულებთ. Ხო და ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. ცხრიანის მონეტები, კი ბატონო. აქ ჩანს ისევ მე არ ვიცი ახლა აი ამ ინფორმაციის გათვალისწინებით თუ თქვენ თვითონ დროულად მიხვდებით აი ამ ფინანსური თქვენი გარღვევის ამბავს, ცხრიანი მონეტებიც ამოვიდა. ცხრიანი მონეტები, რომ ეს იგულისხმება, რომ თქვენ იბრუნებთ საწყის პოზიციებს ფინანსებში, ფინანსურ საქმიანობაში, საწყის პოზიციებს იბრუნებთ. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, მაგრამ პირად ურთიერთობაში აი ეს ადრინდელი მუხტი რაც იყო, ეს ცოტა უკან იხევს. მოდით აბა შევეკითხოთ ერთი. ეს აღნიშნული პიროვნება, მისი ფიქრებით, მისი ზრახვებით, შეუმდგარი პიროვნება, რომელმაც შეძლო, რომ შეკვარებოდათ. შეძლო, ყველანაირად შეძლო, რომ შეკვარებოდათ. სურვილი ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს ტარო. მისი სურვილი ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაში ნახეთ, ამოვიდა როგორც იმპერატორი. იმპერატორი ამოვიდა და უკვე აღარ მიკვირს რომ ასეთი კარტი ამოვიდა. ეს არის მბრძანებელი ადამიანი, რომელიც მბრძანებლობს. იმპერატორია რა, მბრძანებლობს. Და თქვენზე მბრძანებლობს, იმიტომ რომ ის ატყობს რომ თქვენ შეგაყარათ თავი და თქვენ შეყარებული ხართ მასზე. როცა შეყარებული ადამიანი დასუსტებულია. მისი მართვა ძალიან ადვილია. რასაც უნდა იმას გააკეთებინებს, ხო ესეა?
ამიტომ იმპერატორად გამოჩნდა ეს პიროვნება, აბა სხვანაირად როგორ? თქვენზე მბრძანებლობს ეს პიროვნება, თქვენზე, სუსტ ადამიანზე, ნებისყოფით სუსტ ადამიანზე. აი აქ ჩანს რვიანის თასები. რვიანის თასები. Ასეთი სიტუაცია, თქვენი დარდი ჩანს, რასთან დაკავშირებით იცით, გაცივდა ეს პიროვნება, თქვენ კითხვის ნიშნები გიჩნდებათ და უკვე ამჩნევთ, რომ ეს პიროვნება ცივდება, მაგრამ თავის იმპერატორობა უფრო და უფრო ძლიერდება, აი ამ გრძნობების გაციებასთან ერთად. ეს პიროვნება იქცა უკვე მბრძანებლად. Ба ვნახოთ, შევხედოთ თქვენს მდგომარეობას. Აქ თქვენი მდგომარეობა, დიალოგი, დიალოგს გთავაზობთ ტარო, რომ თქვენ დიალოგი გჭირდებათ ამ პიროვნებასთან, რომ დაუჯდეთ და დაელაპარაკოთ ამ ყველაფერზე, რომ თქვენ ვერ აიტანთ ასეთ ურთიერთობას. Მოდით ვნახოთ ახლა 78 კარის დასტას, შევეკითხოთ, რას გთავაზობთ თქვენ გამოსავალს. Თითეული კარი არის თითეული გამოსავალი, აქ კი არის 78 გამოსავალი. Ვნახოთ აბა, რას გთავაზობთ ტარო აი ამ ურთიერთობაში. Რაშია გამოსავალი აქ? გამოსავალი. Რა მაგარია. Უმაღლესი ძალები. Უმაღლესი ძალები გფავლობენ თქვენ. იეროფანტია მოვიდა, მეხუთე არკანი. Სამყაროს თანადგომა, სამყარო გეხმარებათ თქვენ, გაძლიერებთ. Დადექით სამყაროსთან ახლოს, შემოკარგო. Აქ ჩანს, ნახეთ, აქ ჩანს ზომიერება. Ზომიერება. Თითქოს ეს, ნახეთ, ისეთი სიტუაცია მოვიდა, თითქოს აი ეს რაც ხდება ახლა თქვენს ურთიერთობაში, ხო? Თითქოს რაღაც თქვენის ურთიერთგაცნობა კიდევ გრძელდება. Მოდით ვნახოთ, ერთი მაინტერესებს, რამდენად თქვენია ეს პიროვნება და რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, გასვლას თუ დარჩენას. Რამდენად თქვენია ეს პიროვნება? Ეს პიროვნება არის შეუმდგარი პიროვნება და მინდა გითხრათ, რომ სარგებლობს ყველა იმ სიკეთით, რასაც სთავაზობს სამყაროს. თქვენ ხო შეგიყვარდათ, უნდა რომ ამითი ისარგებლოს. აი მაგალითად, აი აქ აღწევს რაღაცა ტრიუმფალურ გამარჯვებას. Da, am triumfalur gamarjobas tviton ver miagtser da rom ara sxvebis dakhmareba, kho gesmit. Velapers ai agtser sxvebis dakhmarebit, tviton ari sheumdgari. Sxvebi rom ara, tviton araferi ar ikneboda. Da ak chans kidevac aseti saintereso arkani, samianis khmlebi nakhet, samianis khmlebi. Da minda gitkhrat, rom ar ari gamoritskhuli. Mamakatsebits aketeben jadoebs da ar ari gamoritskhuli, rom ამ ადამიანსაც მიემართა მაგიისთვის. ნახეთ რა გამოჩნდა. თოჯინაში არჭობს ნემსებს. Რაღაცა მაგიით არის დაინტერესებული ეს ადამიანი, რომ თქვენ უფრო მეტად მიჯაჭვული გაგხადოთ მასზე. Თუმცა მას იმდენი გრძნობა აღარ აქვს, მაგრამ აი მას სურს, აი ეს მოსწონს, რომ თქვენ გიყვარდეთ ის. Arian ესეთი მამაკაცები. Ვნახოთ აბა, რამდენად გიცავთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში. Ისე მიუმართოთ ნათემხილველი თეოს ტაროს, ნახოთ. Ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Გზა ჩანს აქ, თქვენი ხსნის. Თქვენი ხსნის გზა ჩანს. Თუმცა არც ისე პატარა პერიოდში, მაგრამ მაინც ჩანს ეს გზა და თქვენ დააღწევთ თავს. კი ბატონო, თქვენ დააღწევთ თავს. Იცით, აქ ამოხვედით როგორც იმპერატრიცა. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ თუ გინდათ შვილის ყოლა, ან ვისაც უნდა რომ დედა გახდეს, მას ექნება პერსპექტივა, რომ გახდეს დედა. აი ამ ინფორმაციით, ეს ერთი მნიშვნელობა. მეორე მნიშვნელობა, თქვენ ხართ იმპერატრიცა, თქვენ იმარჯვებთ, თქვენ შეგიძლიათ, რომ თავს უშველოთ, იმიტომ რომ სამყარო განსაკუთრებით გმფარველობთ. მომავალში
მომავალში რაღაცა საინტერესო ხდება თქვენ ცხოვრებაში. Მომავალში შეიძლება თქვენთვის ახლა ძალიან მიუღებელია ეს ინფორმაცია, რასაც გეტყვით, მაგრამ მომავალში ჯერეთი ახლა დასრულება ჩანს ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ ეს არ არის სათქვენ ურთიერთობა, ჩემოკარგო, არ ინერვიულოთ მაგაზე. არ ჩანს ეს სათქვენ ურთიერთობად. მომავალში ჩანს აი ესეთი პიროვნება, მონეტების მეფე, რომელიც ბევრად უფრო ბედნიერ ქალად გაქცევთ. Bedinieri iknebit ai am pirovnebaze. Ne zari shesanishnavi meugri, shesanishnavi saghvareli, shesanishnavi mama, shesanishnavi shvili tavis mshoblebisvis. Es ari sheudarebeli mamakatsi da aseti pirovneba gidgat tken gvertit. Da rats shekheba tkveni shvili skola, mevfikrop rom upro ai am pirone monetebis mepestan chanhart upro. Monetebis mepestan tkveni pekzimobit chanhart monetebis mepestan. Თქვენ თავს აღწევთ წარსულს, რომელიც ცოტა არ იყოს იყო მძიმე, თქვენ ფაქტიურად მართლაც იმპერატორული ხასიათის ადამიანთან გქონდათ წარსულში ურთიერთობა და ეხლა ეს ყველაფერი მთავრდება და მის ადგილს ასე ვთქვათ დაიკავებს თქვენს გვერდით დადგება სანდო პიროვნება, სანდო მეგობარი, ერთგული ადამიანი, თქვენი გვერდში მდგომი. Tkveni dardis gamziarebeli. Ai aseti pirovneba. Erti tsamit kidev amoveqo, aba rogor khedavt tkven am pirovnebastan, nakhot. Momavalze vsaubrop ukve. Momavalze dzvipasi adamiani, tuzis monetebi amovida, taramagaria. Didi sikharuli chans. Am pirovnebastan dakavshirebit sul zalyan iseti kargi კარტი ამოვიდა. პროგრამა შედგა აი ასეთნაირად, ნახეთ. პროგრამა შედგა, ჩემოკარგებო. და ასე გამოიყურება ეს პროგრამა. ვისაც დედობა უნდა, კიდევ ვიმეორებ, გახდება დედა. Გეყოლებათ შვილი. Da gvedit geqolebat shesanishnavi meugle. Da finansuratats zelen kargi gamartleba chans. Qvelaperi aghdgeba, qvelaperi tsetsrikshi chadgeba da tkvens daubrundebit tkvens kalapots. A eseti informatsia iqo chemo kargebo da visaubret aset temaze. Pirovneba, romelits aekhle imqopeba tkven tskhovrebashi, ra ganzraghvit aris. Da, ragelodebat momavalshi. Ai ezeti informatsia iqo. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet. Tkventvis gaishala ori dasta. Erti es iqo 78 karis taro da meore Teo Natemkhivelis taro. Ai ესეთი ინფორმაციით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს თქო და ლაიქეთ, დააცკაპეთ და აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. Ai ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Აქვე მინდა გითხრათ, დიდი მადლობა გამოგიცხადოთ იმ თითოეულ კომენტარზე, რომელსაც თქვენ წერთ ვიდეოს ქვემოთ. Თქვენს აზრებს, თქვენს დალოცვებს დიდი მადლობა ჩემოკარგებო, თქვენს დალოცულები ყოფილიყავით და გისურვებთ ყველაფერს კარგს, წარმატებას, დიდ ბედნიერებას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და იქვე მოხდება ვიდეოზარით online-ში გასაუბრება თქვენთან. Უშუალოდ თქვენ დასვათ ტაროსთან შეკითხვას და მე ვიქნები მხოლოდ ტაროს წამკითხველი. Მე მოგაწოდებთ ინფორმაციას თუ რა ინფორმაციასაც გაწოდით აი კონკრეტულ შეკითხვაზე ტარო. Აი ესე მუშაობს ტარო
ჩვენთან მიმართებაში. Minda gizurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და წარმატებები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.